Ambassador, thank you for talking. ბატონო ელჩო, დიდი მადლობა რომ ჩვენთან სასაუბროთ რო გამონახეთ. თქვენი კარიერის დიდი ნაწილი სანქციებზე მუშაობას დაუთმეთ, ამიტომაც პირველი შეკითხვა ბიძინა ივანიშვილის სანქცირებაზე მინდა დაგისვათ. რატომ იყო ასე მნიშვნელოვანი ის, რომ ბიძინა ივანიშვილის სანქციები ამერიკის ხაზინის უცხოური აქტივების კონტროლის ოფისმა დაუწესა? რატომ იყო მნიშვნელოვანი, რომ ამერიკიდან ეს ნაბიჯი სწორედ ხაზინის დეპარტამენტს გადაედგა? To take this step from the United States. Full blocking sanctions are a very სრული big ბლოკირების deal. სანქციები ძალიან მნიშვნელოვანი რამაა. ის გულისხმობს, რომ გარდა იმ შემთხვევისა, თუ რაიმე გამონაკლისია დაწესებული, სანქციების სამიზნე პირთან ყველა ფინანსური ტრანზაქცია აკრძალულია, რადგან დამრღვევების თავად სანქციების საფრთხის ქვეშ დგებიან. ასევე აკრძალულია ყველა ფინანსური ურთიერთობა კომპანიებთან, რომელთა 50%-ზე ან მეტი ამ პირს ეკუთვნის. მაშინ, როდესაც ხაზინამ სრული ბლოკირების სანქცია დააწესა, მან ასევე გასცა ლიცენზია გარკვეული ეკონომიკური ტენდენციების ქმედებების გაგრძელებაზე. ჩემი ინფორმაციით ეს მოხდა, რადგან ამერიკის მთავრობას არ სურდა ზიანი მიეყენებინა საქართველოს ეკონომიკის ან ქართველი ხალხისთვის. ამიტომაც არ წავიდნენ იმ კომპანიების წინააღმდეგ, რომლებიც მართალია ივანიშვილის საკუთრებაა, მაგრამ მათ სანქცირებამ შეიძლება ზიანი მიაყენოს საქართველოს ეკონომიკასა და ქართველ ხალხს. ასე რომ, მიუხედავად ამ ლიცენზიების გაცემისა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა. ეს არ არის ავიზო შეზღუდვა. გაცილებით უფრო სერიოზული ნაბიჯია. როგორი გავლენა ექნება ამას ივანიშვილზე? Well, he will now find it much more difficult. მას ახლა ბევრად უფრო გაუჭირდება ბიზნესის წარმართვა. ეს საკმაოდ დიდი საქმეა. რა თქმა უნდა, ამას დიდი გავლენა არ ექნება მის ბიზნესზე რუსეთში, მაგრამ ამას მაინც მნიშვნელოვან ნაბიჯად ვთვლი. ეს სანქციები ვერ საქართველოს დემოკრატიას გადაარჩენს. ეს საბოლოოდ ქართველი ხალხის გასაკეთებელია, მაგრამ ახლა ცხადია, რომ შეერთებულმა შტატებმა გადადგა მნიშვნელოვანი ნაბიჯი საქართველოს ავტოკრატიული მიმართულების მხარდამჭერი წამყვანი ძალის წინააღმდეგ. მეტიც, ძალიან საინტერესოა, რომ შეერთებულმა შტატებმა ივანიშვილს სანქციები დაუწესა რუსეთის აგენტად მოქმედების ან რუსეთის ინტერესების სასარგებლოდ ქმედებისთვის. სანქციები დაწესდა კონკრეტული აღმასრულებელი ბრძანებით, რომელიც მიზანში იღებს რუს აგენტებს და იმ აგენტებს, ვინც რუსული ინტერესების დაწინაურებისთვის მოქმედებენ. ეს საკმაოდ საინტერესოა, რადგან ეს ნიშნავს, რომ შეერთებულ შტატებს აქვს ინფორმაცია ივანიშვილის კრემლისთვის მოქმედების შესახებ. My next question was exactly about the wordings. Why? ჩემი შემდეგი შეკითხვა სწორედ სანქციების ფორმულირებას ეხებოდა. თქვენ უკვე თქვით, რომ მას სანქციები რუსეთის ფედერაციის სასარგებლოდ მოქმედებისთვის დაუწესდა. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ამერიკა ამბობს, რომ ივანიშვილი რუსეთის სახელით მოქმედებს და ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ქართული ოცნების ქმედებებიც განხილული იქნება დასავლეთში, როგორც რუსეთის ფედერაციისთვის, მის სასარგებლოდ მოქმედება. Also undermined and their actions are also undermined. Well, it wasn't a sanction against the entire Georgian government or against the party. But it was სანქციები არ დაწესებულა მთლიანად საქართველოს მთავრობის ამ პარტიის წინააღმდეგ. ის კონკრეტულად ივანიშვილის წინააღმდეგაა მიმართული. ფაქტი კი ისაა, რომ სწორედ ისაა ქართული ოცნების დამფუძნებელი. თუ ვინმე საინტერესებს, ვურჩევდი, რომ ნახონ აღმასრულებელი ბრძანება 14.04, რომელიც კონკრეტულად აღწერს, რა კრიტერიუმებით დააწესა ამერიკის მთავრობამ ეს სანქციები. ასევე შეხედეთ სიტყვებს, რომელიც გამოყენებულია სანქციის ტექსტში. ამერიკას შეეძლო ივანიშვილისთვის სანქციები ადამიანის უფლებების დარღვევის გამო მაგნიტსკის გლობალური აქტით დაეწესებინა. ამის ნაცვლად მათ სანქციები რუსეთის სასარგებლოდ ქმედებისთვის დააწესეს. ეს ძალიან საინტერესოა, განსაკუთრებით იმის გამო, რომ რუსეთის საქართველოს წინააღმდეგ აგრესიულადაა განწყობილი, განსაკუთრებით კი 2008 წლის შემდეგ. especially in the 2008 war. We know that at this moment European Union does not have unity on ვიცით, რომ ახლა ევროკავშირში არ არსებობს ერთიანობა ბიძინა ივანიშვილის თუ ქართველი ოფიციალური პირებისთვის სანქციების დაწესებაზე, რადგან უნგრეთი, სლოვაკეთი და შესაძლოა სხვებიც ამის წინააღმდეგნი არიან, მაგრამ ასევე ვიცით, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნები ამერიკის სანქციებს მკაცრად ემორჩილებიან და მათ მიხვებიან. როგორ ფიქრობთ, შესაძლოა რომ ეს იყოს გზა იმისთვის, რომ დასავლეთმა საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე შესაბამის პირებს პასუხი მოსთხოვოს, ამერიკამ დააწესოს სანქციები, ევროპული ქვეყნები კი მას მიხვდნენ. ongoing situation in Georgia and European countries just following this? Well, it will be difficult, as you say, for the reasons you say.
იმ მიზეზების გამო, რაც თქვენ ახსენეთ, რთული იქნება ევროკავშირში ერთიანი გადაწყვეტილების მიღება ივანიშვილის სანქცირებაზე. ამის მიუხედავად, ევროკავშირის ქვეყნები და დიდი ბრიტანეთი ყოველთვის პატივს სცემენ ამერიკის სანქციებს და მიჰყვებიან მას. ახლანდელ სანქციებზეც ევროპაში პრეტენზია არავის გამოუთქვამს. ასე რომ ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო. ახლა კი ქართული დემოკრატია საქართველოს მომავალი ქართველების ხელშია. ამერიკას და საქართველოს სხვა მეგობრებს დახმარება შეუძლიათ, ამის ბევრი გზა არსებობს. მაგრამ ქვეყნის მომავალზე საბოლოო გადაწყვეტილებას არა ბრიუსელში, ვაშინგტონში ან მოსკოვში, როგორც ეს რუსეთს გონია, არამედ თბილისში ქართველები მიიღებენ. ჩანს, რომ ახლა საქართველოს მთავრობასა და ქართველ ხალხს შორის ძალიან დიდი უფსკრულია. ჩანს ისიც, რომ მთავრობა მდგომარეობას ამწოვებს იმით, რომ დემონსტრაციების ჩატარებას ახალი კანონებით ფაქტობრივად კრძალავს. ეს კანონები ძალიან გავს იმას, რაც იანუკოვიჩმა შემოიღო და რამაც მეორე მაიდანი, ღირსების რევოლუცია გამოიწვია 2013-14 წლებში. ასე რომ გვინახავს ასეთი ტიპის დაპირისპირებები, თუმცა არ ვიცი ეს კონკრეტული როგორ დამთავრდება. So we've seen these kinds of confrontations play out, and I don't know how it will end. Sanctions were announced right before the inauguration. სანქციები მიხეილ ყაველაშვილის ინაუგურაციის წინ გამოცხადდა. მანამ დროისთვის მილოცვები მხოლოდ რუსეთისა და უნგრეთისგან მიიღო. მეორეს მხრივ სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ ის რჩება საქართველოს ლეგიტიმურ პრეზიდენტად და არსად არ მიდის. მას ბევრი დასავლელი ლიდერის მხარდაჭერა აქვს, როგორც მათ ეს თავადაც თქვეს. გარდა ამისა, კონგრესმენმა ჯო ვილსონმა ის პრეზიდენტ ტრამპის ინაუგურაციაზე მიიწვია. ნიშნავს თუ არა ის, რომ სალომე ზურაბიშვილი დასავლეთისთვის საქართველოს ლეგიტიმურ პრეზიდენტად დარჩება. To the Donald Trump's inauguration. Does it mean that Salome Zurabishvili will keep her legitimacy and then she will be perceived as still the president of Georgia in the West? She will be seen not as the de facto president, but as a legitimate მას მიიღებენ არა როგორც დე-ფაქტო პრეზიდენტს, არამედ როგორც ლეგიტიმურ სიმბოლოს ქართული საზოგადოებისა და ლეგიტიმურ ლიდერს ქართული პოლიტიკისა. მას უზარმაზარი გამბედაობა და პრინციპები აქვს და მან პატივისცემა მოიპოვა მთელ დემოკრატიულ სამყაროში. თქვენ კონგრესმენი ჯო ვილსონი ახსენეთ. მე მივესალმები მის ქმედებებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტრამპის სამყაროს წარმომადგენელი, ის ვინც ტრამპს მხარს უჭერს და რომლის მემარჯვენეობა კითხვის ნიშნის ქვეშ ვერ დადგება, ასე აქტიურად უჭერს მხარს ქართულ დემოკრატიას. ის წარმოადგენს რეიგანისეულ ამერიკულ მხარდაჭერას დემოკრატიისადმი ავტორიტარიზმის წინააღმდეგ და მე მას ტაშს უკრავ ამის გამო.